Arundan adayısız. Ümit onu kars uçuyan şey sulas, kamo sulas, sakon işe sulas. Bu tabi su plato yok ezda. Şey diyor gadi odes, magazin metal patronumuz benim gavuzuz. Mere glekhes rato araz leven am tkhesa da glebs az leven. Ha? Miyetit glekhsa sashualeba shevides tqeshi dachra shesharot tetskhliantos da sakme gaaketo saqmeli gauketos tavishvilebs da tavis kvarsa. Gudlebs rato vazlevt. Adrev gudlebi jori tadioda. Ekhla vegar tqebian da tu mak qelas makadebe ka jipebi da isa da. Ravitsi ara stori aris. 25 მილიონი ერიცხებათ და ასე არ შეიძლება, რა ვიცი, ეთყეები თუ გადავეცი და ისიც ყველაფერი არ გამოვა ასეთი რაღაც. რა ვიცი, ამ ეკლესიებმა და ამ საპატრიარქო მთელი ხალხი გაღარიბეს, როგორ შეიძლება? Ro tsaigon sul titon undat khalks agaraperi arunda tavrobas khonda da gachexes da eklesias rat shekheba ra vi khalan dobis vendobi namdilat memartmadebeli adamiani var და თუ არ დააზიანებენ ჩვენ ბუნებას და უფლება ექნება ჩვეულებრივ მოსახლესაც შევიდეს და აისვენოს, აღონ არ დაანაგვიანოს, რატომაც არა, უნდა ჰქონდეს გონი უფლება, რომ მიიღოს ეს მიწა. ეს უნდა აინწონ დაიწონოს ერთობლივი მუშაობით, ერთობლივი შეკრებით. უნდა დადგეს ისეთ ეტაპზე, რომ მსჯელობა ყველანაირ საკითხს გადაწყვეტავს, მაგრამ ჩემი შეხედულებით, მაგალითად, რა თქმა უნდა, ეკლესიას აქვს თავისი უფლებები და უნდა გამოიყენოს ამ საქმეში. არცეთ ვარიანტი არ შევაფასებ გენოცვალე, რა თუნდაც, რომ ხალხს აქტმევენ მიწებს და ეკლესიას გადასცემენ. ეგენი არის ყაჩაღები. ყველაფრის იმედი აქვს, ორივე ახალეთ ავწავოდე თანახმალარ. მე არ მიმაჩნია სწორად. Მე პირადად არ მიმაჩნია სწორად, რომ სამგრძელოებამ ხელში ჩაიგდოს ეს მიწები. არა ვარ მაგ საქმეში როგეცხავს. სამგრძელოება უფრო შეინახავს დღეს, რა თქმა უნდა, ვინემდე მოსახლეობა. მე მაგის მხარდამჭერი ვარ. ყველა თანასწორია, რა თქმა უნდა. ასეთ საკითხებში ყველა აქვს უფლება თავისი აზრი გამოთქვას და უფლებები.